შეპესე ბურჯის ხონების ახალი მესაკუთრის შეპესე გამას მოთხოვნის საფუძველზე საჩხერის ავტოფარეხიდან ახსრულების ბიუროს თანამშრომლებმა 19 ერთეულის სხვადასხვა ტიპის მანქანა წაიყვანეს. ბურჯის კუთვნილ ავტოფარეხში დასაქმებული 50-მდე საჩხერელი უმუშევარი დარჩა. კომპანიის ხონება აუქციონზე 2 აგვისტოს დაახლოებით 7.18 მილიონ ლარად გაიყიდა. ხონების ახალი მესაკუთრის შესახებ კი ინფორმაცია მხოლოდ 3 დღის წინ გახდა ცნობილი. მანქანები უნდა გადავყანოთ ჩემს შეპესე გამას, უნდა გადავაბოროთ მანქანები მისი კუთვნილი მანქანა. ანუ შეპესე გამა არის ახალი მეპატრონე? დიახ, ხო. სახელგვარი თვითონ ფლობელი თუ შეიძლება რომ გითხრათ? არის, შეპესე გამა არის თვითონ ფლობელი, მეტი სახელგვარი რაღაც. ბურჯის კუთვნილი ავტომანქანები მეყან 3-ში 19 ერთეული აზარფოქმაში, დანარჩენები ვერ არის ისე რომ თავის სulit ჩავედონ თბილისში და არ ვიცი რას მოახერხებენ. მუშაობდი. ძოლად და აღმოჩნდი ეხლა ისეთ სიტუაციაში, რომ უკვე უმუშევარი მქვია. აქედან გამომდინარე, ჩემი ოჯახი უკვე შიმშილობს.